ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და ძალიან მიხარია ის რომ ჩემი გადაცემა ესე იგი დასრულდება პოზიტიურად, ენერგიულად, მხიარულად და რასთვარია მიხარია ის რომ ესეთი გემრიელი ლუკმა როგორც ამბობენ ხოლმე შემოვიტოვე ბოლოსკენ და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი მსმენელისთვის სრულიად ერისთვის საყვარელი ადამიანი, მომღერალი, მსახიობი, მუსიკალური წამყვანი ჩვენი ლაშა რამიშვილი. ეს არის სხვანაირად გავიგე. კარგი, კარგი ხო? როგორ ახალ ჩემო სიცოცხლე? Ну, ბაცა ლაშა სიცოცხლე. მინდა რომ ერთადერთი ვიყო და გამორჩეული. შენისედაც ერთადერთი ხო? რა არის ეს შარვალი რომ დაგიხევია? რა უბედურება. ხო, მეტი არ მაქვს. იგაგლა ხო? როგორ ხარ ახლა მითხარი? მოკლედ ძალიან ბედნიერი ვარ, მართლა ბედნიერი ვარ, რომ შენს ეთერში ვარ და როგორც ყოველთვის ჩემი სიმღერების პრემიერა, ჩემი შესრულების სიმღერების პრემიერა და ჩემი სიმღერების და ჩემი სიმღერების პრემიერაც შენს ეთერში ხდება, მხოლოდ და მხოლოდ შენთან. მე ძალიან მიხარია და სხვათა შორის ერთი კვირის წინ იყო, მე მგონი საუბრობდით კიდეც, რომ მეთქი როდის გექნება ახალი სიმღერა, მოხვიდე რადიო დუეტში, აბა რა, ჩემს გადაცემაში რომ დაპრემიერდეს. შენი სიმღერა, ჩემი სიმღერა შენს გადაცემაში. აბსოლუტურად გეთახმები, ხა ჩემგან დავიწყეთ და ხა შენ წამოდი ჩემთან. მინდოდა ფეთოს ეთერში ყოფილიყო ეს ყველაფერი, მაგრამ ფეთოს ეთერში არ გამოდი როგორც. მაგრამ შენ მასწრებ, შენ საკმაოდ ბევრი სიმღერა ჩაწერი 2020 წელს, მიუხედავად იმისა, რომ კოვიდი პრობლემები და ეს პოზიცია ეს ერთ-ერთი ხიბერ. ხო და შენ მაინც 2020 საკმაოდ ისეთი აქტიური წელი ქონდა ახალი სიმღერების მხრივ, ერთ-ერთი ბოლო სიმღერა რომელიც დაპრემიერდა ჩვენს ეთერში არის ნარდი, ხომასია რომელიც აიტაცა მსმენელმა, პირადად ჩემს ეთერში საკმაოდ მოთხოვნადია. აი დღეს კიდევ ახალი სიმღერით მოხვედი და მოკლედ შენ ვერ იტყვი რომ 2020 წელი შენთვის ცუდი წელი იყო. ნამდვილად ვერ ვიტყვი. მოდი გითხარი, აბა ეს პანდემიის პერიოდი და ეს ყველაფერი რამდენად აისახა შენს ცხოვრებაზე, შენს კარიერაზე? ისე რა, ის არის რა ქვია, ყველაზე მთავარი ის არის რომ აი ამ პანდემიის პერიოდში გადავიტანე საკმაოდ დიდი სტრესი მთელმა ოჯახმა, იმიტომ რომ მე მქონდა პრობლემები იოგებზე, პატარა ისეთი ამბები მქონდა იოგაზე და საკმაოდ აი სტრესულად გადავიტანეთ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ფაქტურად მთელი პანდემიის განმავლობაში ეს ლაბარაკობდი ესე და ყველაგან ის დიდი თამაში მოგვარდა, რა თქმა უნდა, რაღაც პატარა ოპერაცია გავიკეთეთ ღვთისწყალობით და მას შემდეგ რაც ოპერაცია გავიკეთეთ იმის შემდეგ ავიშვით მთელმა ოჯახობამ, ესე იგი ცალკე ახალახალი სიმღერების პრემიერა ლაშა ნუ იცინი ხარ არის რა გინდა ცოტა გამხიარული აბსოლუტურად გეთანხმები იმიტომ რომ რაღაც პატრიოტული ნოტიდან პატრიოტული ლოტიდან საკმაოდ ხიარულ ლაშასთან. აი მე რა კაი ეს ხელი გადადებული. რაუ, რა ცუდა, შენ რომ აქედანა და შენამდე. აი მოგწონს მატყობნო თუ აქ ჯობია ხო ის? არ მანჯობია ნამდვილა. საჭესთან რო ხარ უფრო კარგია. ხო და ამ პანდემიის პერიოდში საკმაოდ ბევრი რაღაცა გავაკეთეთ, უფრო ბევრი კიდე გასაკეთეთ, ორი სიმღერა კიდე გვაქვს. კი, აუცილებლად. ერთია ძალიან მაგარი ცოცხალი ინსტრუმენტებით არის ყველაფერი, არ ვიტყვი ხო ხელს დაგვარს და მეორეა აკუსტიკური ვერსია, რომელსაც მალე წარმოგიდგენ ჩემო ძვირფასო. მოკლედ აქტიურობ რა. აქტობრივი აქტუალობით ვარ გავშალული. მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ თეატრიც იწყება, მე როგორც ვიცი, ხომ ასე ხო და გითხარი, აბა რა ხდება? თეატრიც იწყება, გადავდივართ ახალ თეატრში, გადავდივართ კი გადავედით უკვე ახალ თეატრში. დათო დოიაშვილმა მიაღწია თავის საწადელს, თავის კი რა ჩვენს საწადელს და ამ კაცმა თავისი გუნდით და უღალავი შრომით, აი მართლა უზარმაზარი საქმე გააკეთა იმისათვის, რომ ქართულ საზოგადოებამ, ნუ ხელოვნების ამ სფეროს კიდევ ერთი ახალი თეატრი შეემატოს, რომელსაც საკმაოდ დიდი რეიტინგი ჰქონდა და ეკნება კიდეც დარწმუნებული ვარ. ეხლა უფრო, იმიტომ რომ ახალი სცენა, ფანტასტიკური, არაჩვეულებრივი, ხო, 400 კაციანი დარბაზი, ძალიან მაგარი სტაფი, რომელსაც მატება კიდე და მე წარმატება მინდა უსურვო მას და ფანტასტიკური რეჟისორი, რომელთან ერთად ძალიან ძალიან კარგ პროექტებს გავაკეთებთ. ერთ-ერთი პირველი პროექტი იქნება ალბათ მიუზიკლი. ვიცით უკვე პირველ პროექტზე. აა, პირველ პროექტზე უკვე ვიცით, აი ესე დაწროლებით, მაგრამ სამწუხარო რეალობა ის არის, რომ მე კონტრაქტში წერია ჩვენთან, რომ არ ამაქვს იმის უფლება, ეს გავახმოვან. კარგი. მაგრამ მიუზიკლი უნდა იყოს, ამიცინებ. დიდი. აი და ის სუმალი. კარგი, მე საუბრობ. სუმალი, ნახვამდის.
რა ვქნა რა გავაკეთე? შენ ეთქობა ჩემი სიცილი გენატრება, რომ მაცინებ თუ რა არის? არა, შენი სიცილის მე მან მენატრება და შენს მენატრები, იმიტომ რომ ჩემს ეთერში ყველაზე მეტად შენი სიმღერები გადის, მინდა გითხრა, ოღონდ მართლა. ვიცი და მე ეს რა საოცრად აცხადებ ხოლმე. ვინა ხალო ვახტანგი? ეხლა ცოცხალი შესრულება გვექნება. აი გეხვეწები რა, ეს ბიჭი შემოვიდეს ჩემთან არის ახლოს არის და ჯიგარი. მოდი, აი გეხვეწე მართლა ვერზე დავიდე. ხო? მოდი, მოდი აქ ჩიტა. გავაპია რო. აკაც გამოჩდება კი. სადაც გინდა იგავ. ეხლა რომელ სიმღერას შეგვისრულებ, ანუ რას გვიმღერებთ? თოლიას. შემოხდი და გამდეგდა და თუ გამიფრინდი. ხო. თბილისზე დავალ საყვარელ ქუჩებში მე და გიორგი გადავწყვიტეთ ეს ამბავი და იდეა გიორგის ეკოთნე? იდეა ყველაფერი ამ სტუდიაში რაც არის გიორგის ეკოთნის განხორციელება ჩემე და შენი. ასე რომ ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ძალიან ნერვიულობ ამ თემასთან დაკავშირებით, რომ უნდა ვიღმერო შენთან და რა ნერვიულებ, სუ სიმღერ სიმღერით არ დაიარები. სიმღერი. კი, გვაქვს. ეთერში რომ ხარ, ანუ აი აქ რომ ჩავიბლი ხოლმე, გავიბლი, გამომ ლაშა მღერის. ეთერში არ არის ეთერში სულ მღერის ადამიანი, რომელიც შეყვარებულია სიმღერაზე, თეატრზე და არ დაიდარდოზე. სიმღერაზე, თეატრზე არ დაიდარდოს და ქართველ ხალხზე, იმიტომ რომ იცი რა, ქართულ ხალხს უყვარხარ შენ. და ეს არის დიდი სტიმული. მე ძალიან მიყვარდა. შესაბამისად, რომ შენ აი სამივე საქმიანობა გიყვარდეს, რომელზეც ახლა საუბრობთ. მე ძალიან მიყვარხარ, თქო, მართლა. რა ხდება, ლაივში ხარ? ლაივში ვარ და შენც უნდა მოხვიდე მე ჩემთან ლაივში. შემოიცადე ესე. რო იმღერებ გადმოვალ. აჰა. აი თვით. ო, რა მაგარია, ის წავლი ანუ ლაივი ჩართა. არ ვიცი, ეს ბელამი დამავალა, რომ აუცილებლად ისაქენიო, რა ქვია, ლაივი ჩართეო, მაგრამ აი მე ჩავრთე და რა უნდა მოხდეს მე აღარ ვიცი, იმიტომ რომ მე ტექნიკაში საკმაოდ ისეთი ისაა, ლაშა ნოიცინი. იმიტომაც გითხარი, ისწავლეთ, ხო? ხო, სწავლას იმერემდეო. მე ხო გასწავლეს თორიზე როგორ დადო სურათი, თუ ვერ ისწავლე. ხო, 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 შარე, სტორე. იმიტომ რომ სუჩები სურათია, როცა შენ ხარ ეთერში მე ვარ ეთერში. მართლა. ესე იგი მეც მაპიარებ, ხო? და შენს გაშენ თავსაც იპიარე. კი, კი. ჩვენ სატელეფონო ხაზზე იმყოფება ახალი სიმღერის კომპოზიტორი, ავტორი, უნიჭერესი ქალბატონი იზა ლილუაშვილი, რომელსაც მე ახლა არ დაიდარდოს პირდაპირ ეთერში მოვიპატიჟებ. მოგესალმებით საღამო მშვიდობის. პირდაპირ ეთერში ვართ. საღამო მშვიდობის, თაკო. საღამო მშვიდობის, როგორ განწყობაზე ხართ და ვისაუბროთ აი ახალ სიმღერაზე, რომელსაც ასრულებს ჩვენი ლაშა რამიშვილი. მე ახი ცუდ განწყობა ცოტა ისეთი მაქაი ამ მდგომარეობის გამო რაც ხდება რა არის, მაგრამ ეს სიმღერა იმდენად პოზიტიურია, იმდენად მე ვფიქრობ ცოტა განწყობას ალბათ ა შეგვიწვი ანეიტრალებს, ცოტა ანეიტრალებს. ხო, ну ваша შესრულება ეხა თქვენ მოგეხსენება და ყოველას მოეხსენება, ვიცინობს მას, რომ ეს ძალიან დიდი პოზიტივია და ну რა ვიცი რა რა გითხრა. როდის დაიწერა სიმღერა პირადად ლაშასთვის დაიწერა და შეიქმნა ალბათ ხომ სიმღერა, რომელსაც ახლა მოვისმენთ მისი შესრულებით? დიახ, აი სამი წლის წინ მე გადავწყვიტე აი ამ სიმღერის შექმნა და машин რომ გითხრათ არ მქონდა ესე ჩაფიქრებული, მაგრამ აი როცა დავასრულე ქავტო ნანას ცინცაძის ლექსია ეს იმერა. დიახ. შეიქმნილი, ну ჩვენ შევყვი დიდი ხანია მეგობრები ვართ და რომ ვაჩვენე ეს მელოდი და ну გააკეთა ტექსტი, აი машинვე დავიწყე ზებნა, ვინ უნდა შეასრულოს ეს? ვისი ხმა ჟღერდა ამ სიმღერაში, ხო? და ეს იყო თავისთავად ჩვენი ლაშა უნიჭიერესი მომღერალი, მსახიობი ლაშა რამიშვილი. კარგი, თაკო, გავწიწული. თანხმებით, რა თქმა უნდა, მე მისი საქებარი სიტყვები არ დამელება. არც მე, არც მე და არ ჩვენს მენელს. მე ხარია და ვულოცავ ლაშას ამ პრემიერას და ქენს გილოცავთ ქალბატონო იზა. ამის შემდგომში კიდე მოგვიწევ შეხვედრა. აუცილებლად, აუცილებლად მე მინდა წარმატებები გისურვო და ბევრი ახალი საინტერესო პროექტი, რომლითაც გვესტუმრები, ჩვენ ესტუმრებით არ დაიდარდოს. ლაშასთან ერთად და იგივე სხვა შემსრულებლებთან ერთად. ბევრი წარმატებები თქვენ, ბევრი პოზიტივი, დაგემშვიდობებით საუკეთესო სურვილებით. გავაცილეთ ქალბატონი იზა ლილუაშვილი დაიდარდოს ეთერიდან. ქალბატონი იზა, რომელიც გახლავთ ლაშა
მატრფიალოს ავტორი, კომპოზიტორი, რომელსაც ახლა მოვისმენთ ჩვენ, დავაპრემიერებთ ექსკლუზივის სახით და მოდი შენ გვიანბე ისტორია ამ სიმღერის და რომელ სტუდიაში მოხდა ამ სიმღერის ჩაწერა. ო, ეს ძალიან ძალიან კარგ ხალხთან მოგვიწია ურთიერთობა. უპირველეს ყოვლისა მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ქალტნიზას იმისათვის, რომ მანდო ამ ძალიან ლამაზი ქალაქური სიმღერის ჰანგის შესრულება და განხორციელო ხორც შესხმა, როგორც ვამბობთ ხოლმე, და ეს ყველაფერი მოხდა ჩემი ძალიან კარგი მეგობრის და თანამშრომლის სალომე ყიფიანმა გამომიგზავნა ეგრეთ წოდებული ბალვანკა და მითხრა, რომ აი ეს თუ მოგეწონება ეს სიმღერა დედა ჩემი ქალბატონი ინგა ასათიანი, რომელიც ფანტასტიკური მუსიკოსი გახლდათ. მან მითხრა, რომ დედასთან ერთად ძალიან დიდი ხანი მოღვაწეობდა, ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდა, ძალიან კარგი კომპოზიტორია და ფიქრობს შენზეო, ფიქრობს შენზეო და ამისათვის ძალიან დიდი მადლობა სალომეს. მე რა თქმა უნდა გენიალური მართლა სიტყვის დედოფალი ქართულ თანამედროვე პოეზიაში და არ ვიცი თუ კი რამ ნანაცინცაძე, რომელიც აი ფანტასტიკური ქალია, რომელსაც აი ზუსტად 10 წუთი უნდა მისცე, არც უნდა კიდე 10 წუთი და აი მართლა გენიალურ აი პროდუქტს შექმნის, რომელსაც მართლა ბადალი არ აყავს და რა თქმა უნდა ულამაზესი მარიკა კაცარავა, რომელმაც აი მის სტუდიაში ჩაიწერა ეს ყველაფერი და არანჟირებაც მათ უკეთეს, ხო? კი, არანჟირებაც მისია, რა ვიცი, ხო, მასტერინგი ქვია იმას თუ არ ვიცი. და მასტერინგი და ჩვენთან მოვიდა. ხო, მახნო მითხრა ერთხელ, ის მასტერინგი რა ისე მასტერინგი რა რაღაცებს ისე ხოდა. მარიკას ძალიან დიდი მადლობა, რომელმაც აი ფანტასტიკურად, ნუ გონები და თითებს ვეძახი ხოლმე, ჰა, თითები ააცკაპუნა, უცებ რაღაცა გენიალური რაღაცა მუსიკის და ხმის თანხვედრა მოხდა და ყველაზე მთავარი ეს არის ქალბატონებისთვის, ყველა იმ ქალისთვის, ვისაც სიყვარული გააჩნია გულში, ვისაც სითბო გააჩნია გულში, ეს თქვენთვის არის ქალბატონებო. დიდი მადლობა და სხვათა შორის ყველა ჩვენი ერთგული მსმენელებისთვის. ერთგული მსმენელებისთვის, რადგან ქალბატონებზე დაიწყე ხა საუბარი, მოდის დედების დღე, მოდის 8 მარტი. სამი მარტი ყველაფერი, ხო, 3 მარტი და 8 მარტი ქალბატონებისთვის, ხოლო და მხოლოდ ქალბატონებისთვის. ხოლო და მხოლოდ ქალბატონებისთვის ყველაზე მთავარი. მე შენ გისურვებ წარმატებას 8 მარტი. საკმაოდ ისეთი კარგი ბედნიერი ღონისძიება გაქვს და აბა შენ იცი მერე აღარ გახსოვს. მერე სად არის ვახო? ხო, ვახტანგი ვინ არის ქალო? ხო, მე მინდოდა ეს სიმღერა რაღაც 8 მარტს ყოფილიყო, მაგრამ ალბათ მე უნდა გაგვეცვალა. შენ შაბათს უნდა დამჯდარიყავი ეთერში და მე სამშა პარასკევს და იქნებოდა ესე რომ ესა რადიო დუეტი ლაშასთან ერთად და შენ იქნები ღვინო, დუდუკი და თაკნოლდი. აუ, ისე რა მაგარი იქნება, მოდი ერთხელ ერთხელ. ერთხელ გავცვალოთ, კაცო, ფეთო თუ არ გაგიჟდება და. ფაქტიურად ძალიან მაგარი აზრი, აი. კაია. ორ შაბათს ეთერშია ღვინო დუდუკი ქალები და თაკნოლდი. და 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 და. აბა. კარგი იქნება. შენ რადიო დუეტი თაკოსთან. მაგარი იქნება. ლაშა, კი. სხვათაშორის პირველად არის ჩვენ ეთერში, როცა მე და შენ ესე ვლაპარაკობ და ლაშას გავაპარეთვალი და ლაშა იცინის. გაიმებული. კამერას ვერ იმაშულებ. ხო, იმიტომ რომ გადაცემაში ძირითადად ვერ ვაღიმებო. რას გაიღიმებ, არა, შტატივის ფორმა აქვს მიღებული. დაიღალ. ისე სხვა ოპილაშა ხარ და ხო ჩავიფიქრო ახლა რა. მე სამე რო იქნება მაშინ ჩაიფიქრე, ჩემოდის წაცხა. მოკლედ, მადლობა, რომ ისე გამამხიარო. მოკლედ, აი ძალიან დიდი მადლობა შენ, ძალიან დიდი მადლობა გიორგი შენიერაძეს, რომელიც აი რომლის კონტროლის გარეშე ჩვენ, აი კონტროლის რა ეხლა, კონსულტაციის, კონტროლორია. კონსულტაციის გარეშე არაფერი არ არის. ისე რა მაინტერესებს ცხოვრების ძოს გეუბნება? სამცხე-ჯავახეთზე მეტი გავიდა. კი. ერთხელ ხო იცი, ეს უნდა თქვა ეხლა. იქით რო გავალ, მე კი დაიწყებს იმას. მაგრამ ერთ ეს უნდა თქვა. ისა რაღაცა ისა რა ქვია, ნუ ეთერში ვარ და უცებ გადის შენი სიმღერა, მოითხოვეს და გადის. გავიდა ერთი ნახევარსაათი და ჩვენთან ხო არ შეიძლება საათ ნახევრის განმავლობაში და უცებ თხოვნებში, 3 საათიან თხოვნებში გავიდა ნახევარი საათი და კიდე მოითხოვა ვიღაცამ და ჩკაპ ჩავაგდე კიდე და იქეთ არის რეკლამებს აკეთებს და გავიდა 20 წუთი კიდე მოითხოვეს და გლიჯე და შემომივარდა. ბიჭო, რას აკეთებ? დედას შენ და შეიძლება. რას აკეთებ მე? ბიჭო, თაკო სიმღერაო, საათი სამჯერ გავიდა. მე ვთქარ, შენ ვინ გეკითხება მეკი და რა დაევარ? და გავიდა ალბათ ხო? არა, რაღაცები და ილაპარაკა, მაგრამ მე ნაუშიკები გავიკეთე და ხო და მე მეუბნება ხოლმე ეს აღამის ხოლმების დროს, რომ 3-ზე მეტი სიმღერა გავიდა 4, არა, მე 4-ი რა, 3-ი სიმღერა რა გავიდა, მაგრამ არა უშო. ეხლა გადაცემა რო 3 საათი მიდის, ხო უნდა დავისვენო 1-20 წუთი. 3 საათი მიდის შენი გადაცემა? 2 საათი.
მეთიმი. შილო რა დააშავე ესე. დავიღალ. მოგიკვდეს ლაშა ამწამს. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ იზა ლილუაშვილს, არაჩვეულებრივ კომპოზიტორს, ფანტასტიკურ ადამიანს. ძალიან დიდი მადლობა ლაშას ხელი დაეღალა, არა უშავს. ძალიან დიდი მადლობა ნანა ცინცაძეს, რომელიც ფანტასტიკური და არაჩვეულებრივი ჰაი კლასის პროფესიონალია თავის საქმის. ძალიან დიდი მადლობა მარიკა კაცარავას, რომელიც აი დედას გებწევი ულამაზესი, უსაყვარლესი და უმაგრესი ადამიანი, რომელიც ვაჟა აზარაშვილის თქმით არის ნიჭიეროვნა. ესე ამბობს ხოლმე, მაგრამ მე ზენიჭიეროვნა შევარქვი. ძალიან დიდი მადლობა შენ ჩემო სიცოცხლე იმისათვის, რომ აი ესე ჩვენ მეგობრულად ძალიან ძალიან თბილად და თკბილად ერთმანეთი გაგვაქვს. კე და უნდა გავიტანო. ნიტო შტო ფეტო. ნიტო შტო კარგი იყო. ნიტო შტო ფეტო. და ეცხნება ყველა, ყველა ჩვენ ერთგულსმენელს, სხვათა შორის ძალიან ბევრი ერთგული მსმენელები გვისმენენ ახლა დალი, მაყალა, ქალბატონი რუსუდანი, ქალბატონი რუსუდანი ბათუმში, ქალბატონი მარინა კობულეთში. კობულეთი, კობულეთი არსებობს, არსებობს კობულეთი. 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 და ასე შემდეგ და აჭარაში და აჭარაში აჭარულები და აჭარულები და აი და მთიულეთში. მთიულეთში აღარა სერამდე ხანჯლავდა რა. ყველაზე მაგარია სვანები, შეგენაცვალებ მუხმ. სხვათა შორის ვისწავლე ძალიან მაგარი ფრაზა. მიშკულად ხსი, რას ნიშნავს იცი? ჩემი დღე რო კონდე შენ. მიშკუ. მიშკულად ხსი. მიშკულადექსი. კუ არა ისაკი. მიშგულადექსი. მიშკულადექსი. გუ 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 გუ. გუ გუ. კორელი ვერ ისწავლის მაგას. მოგლეთ ესე. ეგ რა ენაა? სვანურია, შვილო. დედა ხმერ თუ რა დავაშავე? აი რატო? აი სულ ისმის კითხვა, რატო? ხო. მადლობა ლაშ, წარმატებს გისურვებ. უყვარხარ ლაშას, იცი შენ ისა. მადლობა, რომ ესე ლამაზად და გემრიელად იზრუნე ჩვენს განწყობაზე და ესე გააფერადე დღევანდელი საღამო და ჩვენ ვიღლაბუცეთ ახლა მე და შენ იმედია რომ სამსახურს არ დავკარგოთ. რადიო დუეტი თაკოსთან ერთად თუ არა და სიმღერა კიდე პრემიერდება. ხო, რაზე ეძე. მოასწროთ. რაზე ეძე. ლაშა რამიშვილი ახალი სიმღერა სატრფიალო ჩვენს ტალღაზე შეიყარეთ. არ დაიდარდო, დასრულდა ჩვენი გადაცემა, შემდეგ საჩუქო თხოვნები დაგველოდეთ ეთერშია. Так.